უჩვეულო აქტიურობა არის, მე ამბიციეს ხელისუფლების შესვლას დავაბრალო თუ მოსახლეობამ რაღაცნაირად გამოცოცხლა და მე ამიც რამდენიმე ახსნა სპონდენი არგუმენტი გაჩნია. უთხრათ ერთი გადახედვით არ შეუძლია ბიუჯეტის ყველა მოკლის გაგება, უმთავრეს ეხანდელი ბიუჯეტები უფრო სხვა ფორმით კეთდება, ნაკემას თავის დანართებია კი გაცხოდებით არის შესული და იმ კოდის მიხედვით უნდა მონძებნობერე. დანათიდან ნომერებს შევხედე ჩემს კოლეგებს ძალიან ბევრს გაუჭირდა აღმა რა თავშოთ რა მუქში რა თანხა იყო ჩადებული, არავის მიმართმენანაირ ინტერესი არ გამაჩნია, იყო უფრო ნაჩქარები, იმიტომ რომ ბაზებში უნდა გეუნდა დააბადიან რამდენ და დამტკიცეს ბიუჯეტი და იყო ძალიან ბევრი რომ მუნდოვანი და შედეგიც მივიღე. პირველი განხილვაზე იყო საკმაოდ სერიოზული ესეთი ემოციური განხილვა. სამწუხაროდ საზოგადოება უფრო მეტი ყურადღებას აქცენტი გავაკეთეთ რაც უნდა დაიხარჯოს. და იქ წარმოვაყენეთ უამრავი საკითხები იგივე და უშუალოდ მოთხოვნილებთან დაკავშირებით იგივე სოციალურ დაუცველ სოციალური სფეროსკენ წავიდა მეტი ინტერესი. უნებლიე მოსახლეობას ეს აინტერესებს. მაგრამ ჩვენ არ მევაქციეთ ყურადღება მოსაკრებლებს, შემოსულს. თუ ბიუჯეტში რაღაც არ შემოდის, ეს მოსაკრებლები, გადასახადები არ შემოდის, მუდმივად ტრანსფერის იმედზე, მთლიანად ტრანსფერის იმედზე ვერ იქნება, ხო? ჩვენ გვაქვს რამდენიმე შენიშნა, რომ გადახედული იქნება ბიუჯეტის მეექვსე მუხლი, მაგალითად, მუნიციპალიტეტის რეგისტრირებული ოჯახების 100-ლარიანი ერთჯერად დახმარება ყოველ ახალშობილზე და ჩვენ იგივეს ვამბობთ, რომ ახალშობილზე კი არის 100-ლარიანი დახმარება, რა სამომხმარებლო კანდათა შეიცვალა და ფაქტიურად შეიცვალა ის ფასები მომსახურება ახალშობილზე თუნდაც ასე ვთქვათ, რომელიც შარშანი იყო და შარშანწინ. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ, რომ იყოს 200-ლარიანი დახმარება. რამდენად გაითვალისწინებს ამას რამდენიც დროს საგრაბულო და გამგეობა და ამავე დროს რამდენად შაშუალებას აძლევს ბიუჯეტი, ამას დათვლა უნდა არა. და შემდეგი არის კიდე როგორც გითხარ მშობიარობის დროს არა თქვენ მოგეხსენებათ ფასიანი ამშობიარობა და აბსოლუტურად ყველა მშობიარი თვითონ იხდის ოჯახი ამ ხალხს იყო 200 ლარიანი დახმარებაც არ არის საკმარისი, რომ მინიმუმ 600-ს გაიჭდება. გაჩნია თქო უნდა მშობიარი თქმარებას და ნუ ჩვენ მოვითხოვოთ რომ გაიზარდოს 400 ლარამდე მაინც. ეს რაღაცნაირად განახლებს იმ გადასახდელი თანხის და რა თქმა უნდა ეს გამო არის არგუმენტირებული იმით რომ შესაბამისობაში მოვიდეს სავატყობო სახალ ტარიფებთან. დაუშვათ ამ შემთხვევაში. ნახები რატომღაც გამოითქვა აზრი რომ არის უფრო გამგეობისა და საკრებულოს მომსახურებაზე გაზრდილი თანხები ძალიან და შეიძლება ეს რაღაც გადასროლილი იქნეს უფრო იმ პრობლემებზე რომ ის ქალაქს აწუხებს. მე მაგალითად იმ დღეს წავსვი ასე შეკითხვა. 90-იან წლებში ნავის მანქანა გადიოდა კვირაში ერთხელ. და მე მაშინ იყო მთელი ეს რომ აი რატომ ავლებ მე თვითონ რომ არავინო ყველა ძალიან უხეშად რომ თქვა ჩემი ტერმინით მოვიდა მოიტას დაიცახის მაგრამ ჩვენ კი არ ფიქრობთ იმაზე რომ რამდენ რასე მოსაკრებლები რა შედის ბიუჯეტში რა გვაქვს კი დიდია ხო 5-9 მილიონი ბიუჯეტი ახლა ცხეს არ არქონია წინა წლებში მე რომ საკრებულოს დეპუტატი რომ 1.5 მილიონზე იყო ლაპარაკი მაგრამ და პლუს კიდე ტრანსფერი რომელიც ჯერ არ არის განსაზღვრული, არა სანამ ცენტრალური ბიუჯეტი არ დაგწესდება, მაგრამ და ჩვენ ეს არ ვიცით და წინა ციფრი როგორი იქნება. მაგრამ პრობლემები ახლა ჩვენ კი ვამბობთ რომ ის გაკეთდა, ბევრი რამ გაკეთდა, ბევრი სანახეროთ არის და თუ და ისე მუნიციპალიტეტმა უნდა იზრუნოს ამაზე. ერთი არის როცა ხარიგიტი დეპუტატი რომელიც შეიძლება ყველაფერში არ მონაწილეობდა, მეორე არის როცა უკვე თავისუფლად და სხვა პასუხს პროცესზე. მას დაახვედრეს ეს ბიუჯეტი, ხო? ეხლა უნდა დაждდეს ის აკრებული და ხელახლა მუხლობრივად გაიაროს ეს თვითონი მუხლი ძალიან ბევრი გუნდოვანი საკითხები არის. მაგრამ მე მაინც კომპეტენციამდე მივდივარ, რომ ამას შეიძლება კომპეტენტური ადამიანები, ვინც სერიოზულად ჩაუჭდება ბიუჯეტს, თუ არა და შეიძლება ექსპერტების მოწვევაც.